რატომ ებრძვის ილია მეორე ბერ ნიკოლოზს? მამა ნიკოლოზი ბრძანებს. 1991 წლიდან მამა გაბრიელმა დამაწყებინა დაპირისპირება იერარქიასთან, მათ შორის დანიელთან, პატრიარქთან და ასე შემდეგ. ამიტომ მისი ღალატი ნიშნავდა ჩემთვის მარტო დარჩენას ვეშაპთან. ეხლაც გრძელდება იგივე. მამაო, როდის დამთავრდება ეს დაპირისპირება? თქვენზეა დამოკიდებული დრო. 3 წელი გავატარე მამა გაბრიელთან. ძალიან მძიმე იყო მამა გაბრიელთან მორჩილება. მასთან გატარებული 1 საათი მონასტერში გატარებულ 1 თვეს უდრიდა. მამა გაბრიელმა უთხრა ბერ ნიკოლოზს. 40 წელია ბერი ვარ შვილო და მორჩილი არ მღირსებია. 40 დღის ბერებს ხავთ 40 მორჩილი და მე 1 მორჩილი არ მეკუთვნის. არ მიმატოვო შვილო, შენ ჩემი უკანასკნელი იმედი ხარ. მამა ნიკოლოზი ბრძანებს. როცა მამა გაბრიელმა გონება ჩამირთო, უზარმაზარი ცოდნები მეხსნებოდა. ისე ვიყავი 6 თვე ვერ ვიძინებდი. მერე 1 სული მქონდა ეს ცოდნა ხალხისთვის მიმეცა. ბოლოს ისე ვიყავი შეერთებული მამა გაბრიელთან, რომ სიტყვების თქმაც აღარ სჭირდებოდა, ისე ვხვდებოდი მის გაფიქრებულს. მამა გაბრიელს სულით მაღლა მივყავდი. რაც უფრო მაღლა მივდიოდი, თანდათან ყველა და ყველაფერი ქრებოდა. ბოლოს ყველაფერი გაქრა. მე მხოლოდ ღმერთს ვხედავდი. მან მითხრა, მეც მხოლოდ ქრისტეს ვხედავ. სახარებიდან ვიცით, რომ ქრისტემ ნათლობის შემდეგ 40 დღე იშიმშილა და ამ დროს მასთან გამოსაცდელად ეშმაკი მივიდა. მამა ნიკოლოზი იხსენებს. მამა გაბრიელის კურთხევით დავიწყე 40 დღიანი შიმშილობა. 10 დღე რომ ვიშიმშილე, პატრიარქისთვის უთქვამთ, ნიკოლოზი შიმშილობსო და სვეტი ცხოველში რომ მოვიდა, შიმშილობა შეწყვიტეო მითხრა და თავისი ხელით მომაწოდა გახეხილის ტაფილოს წვენი. დალიეო. არ დალიეთ მამაო. შიმშილობის კურთხევა მამა გაბრიელისგან მქონდა აღებული და უარი ვუთხარი, რა თქმა უნდა. მამაო, ეს ურჩობაში არ ითვლება? კი, პირდაპირ ტუჩებთან მომიტანა ჭიქა. თავისი ხელით და მე თავი გვერდზე შევავრუნე. პირად მოძღვარს უნდა დაემორჩილო თუ იერარქს, კვლავ ეს საკითხი დგება. მე ავირჩიე ბერი გაბრიელი. მამა ნიკოლოზი ბრძანებს. მორწმუნე ადამიანი წმინდანის მორჩილი უნდა იყოს და არა მიწიერი იერარქიის. წმინდანის, რომელსაც გააჩნია ძალა, ფლობს დროსა და სივრცეს. თქვენის მოგეკითხებათ, წმინდას რომ არ ეძებთ. მოვა დრო, საქართველოს ეკლესიას წმინდა მღვდლები და ეპისკოპოსები ეყოლება. ეს დრო თქვენზეა დამოკიდებული. თავარია ზეციური იერარქია და არა მიწიერი. მხოლოდ წმინდანს შეუძლია ადამიანის მიყვანა ღმერთამდე. მამა ნიკოლოზი იხსენებს, რომ დაუმორჩილებლობის გამო ილია მეორემ იგი უსამართლოდ დასაჯა და უთხრა, დაგსჯი, ჯურღმულებში ჩაგაგდებ, არავის დაგანახებ და ისეთ დღეში ჩაგაყენებ, რომ ადამიანი გენატრებოდეს. შენს ხორცს თვითონვე იგლეჯდე და მიწას ჭამდეო. სახარებიდან ვიცით, ქრისტე ჯვარს მღვდელმთავრებმა და მწიგნობრებმა აცვეს. 1994 წლის ივლისის ბოლოს ილია მეორის გადაწყვეტილებით ბერი ნიკოლოზი გადაიყვანეს მარტყოფის ღვთაების მონასტერში, სადაც 1 თვე დაჰყო და შემდეგ გავიდა ერში ბერი გაბრიელის კურთხევით. მამა ნიკოლოზი ბრძანებს. მონასტერში ბერი არის 4-იანი. ბერი ქალაქში მონასტრის გარეთ ეს არის 2-იანი და სულის დაღუპვა. ხოლო როცა კურთხევით აგზავნიან ქალაქში და კარდაკარ დადის, ეს არის ყველაზე მძიმე და ეს არის 5-იანი. ბერი ნიკოლოზისათვის უსამართლო იერარქებთან დაპირისპირების მაგალითის მიმცემი იყო თავად მამა გაბრიელი. მამა გაბრიელი თავის სიცოცხლეში ითვლებოდა სამღვდელოების მხრიდან გიჟად, სულელად და გარყვნილად. 10 წლები იყო დაყენებული მღვდელმონაზონი იმის გამო, რომ ებრძოდა მახინჯ სისტემასა და რეჟიმს ქვეყანაში, რომელმაც ეკლესიაშიც შეაღწია.
ხშირად ამბობდა: მე 25 წელი სასაფლაოზე მეძინა. მე 15 წელი უმათხოვრობდი. მე 5 პატრიარქი გამოვიცვალე და იმათთვის დამეჯერებინა? მათ შორის ერთმა მითხრა: გაბრიელ, ჩვენ შორის გიჟი მარტო შენ ხარო. წადი კაბა გაიხადე და ცოლი მოიყვანეო. მამა გაბრიელი ხშირად ამბობდა: ჩემი მოძღვარი მამა გიორგი მხეიძე წმინდანია. ასევე ხშირად ამბობდა: რატომ ილია მეორე არ რაცხავს მას წმინდანად? უხრწნელი წევს საფლავში. ის ხომ არ იყო სალოცი? კარგი, მე სალოცი ვარ და თავი შეუძლია იმართლოს ილია მეორე, რომ ვერ ვიცანიო. თუმცა ის რა პატრიარქია, რომელიც სალოს ვერ იცნობს. ჩემამდე მამა გიორგი მხეიძე უნდა შერაცხონ წმინდანად. შეუწყვეტელი ლოცვის ძალას ფლობდა. მაგან და მამა იოანეს ლოცვებმა ამოკაჩეს მაშინ საქართველოს ცოდვები და დაძრეს ღმერთისკენ. მე რომ არ ყოფილიყავი, ქრისტეს ხსენება არ იქნებოდა საქართველოში. მე 40 წელი მოსესავით ვათრიე სრულიად საქართველო და ნახევარი რუსეთი. მამა ნიკოლოზი ბრძანებს. ეხლა, როცა ამბობენ ილია მეორეზე დიდი არ ყოლია საქართველოსო, წინს რამხელა ფანატიზმია, რა იციან. რელიგიურ ფანატიზმზე უფრო საშინელი ქართველებისათვის არ არსებობს არაფერი. ილია მეორე ისეთი ცოდვილია, რომ თელმა სამღვდელოებამ სიცოცხლე უნდა დასდოს ილიასთვის, რომ იგი ცხონდეს. Hello, Kuzmindesova, Santità, Romis Papa, Priat, Sakvarela, Zmao, Francisca Pirveli. Papa Francesco, Mesma, Dalosos, Čenioli, Eklesia. მე ესე ვიცი, რომ ბუნების ღმერთია ილია მეორე. როგორც ამირანს ებრძოდა ბუნების ღმერთი, ისე მებრძვის მე. თავადი ამასოფლისა ეშმაკ არსო სახარება. თორემ ნამდვილი ღმერთი, ანუ მამაჩემი პირიქითაა. თუ ილია მეორეს ერი ქრისტე ღმერთის გზით მიხავს, რატომ არის საქართველო ასეთ უმძიმეს მდგომარეობაში? მამა ნიკოლოზი ბრძანებს. ლოცვა ცოდვად შეერაცხაო. ესაა სასულიერო პირებზე უფრო ნათქვამი, რადგან მღვდლის ცოდვა ლოცვის დროს გადადის მრევლზე და ეპისკოპოსის ეპარქიაზე. ლოცვის დროს მადლით ძლიერდება და ასევე ცოდვილ მღვდელთან ერთად ცოდვა. მღვდელი უნდა იყოს წმინდანი. რაში მდგომარეობს გამოსავალი? მამა ნიკოლოზი ბრძანებს. როცა ეკლესიაში წმენდა დაიწყება, მე მაშინ გამოვჩნდები. თანამედროვე მდგომარეობა გავს დავით აღმაშენებლის ეპოქას. დავით აღმაშენებელი ამბობდა: ღმერთის შეწევნა და დახმარება მაშინ ვიგრძენი, როცა ეკლესია გავწმინდეო. გაიწმინდოს ეკლესია უღირსი სასულიერო პირებისგან.